იმედის წყარო სუსი ახლა გახდა? იმედის წყარო, აი თქვენ როდესაც ინტერვიუ გქონდათ იმედის ჟურნალისტებს საუბრობდით, თქვენ უთხარით რომ ძალიან კარგად ვიცი იმედში როდის მოდის ექსკლუზია. ხო, ეს ხო შეძენილი ცოდნაა პრემიერ-მინისტრობიდან, ხო იქიდან გადმოგვყავთ ბატონო გიორგი. მე უარყავი ეგ? არა. ანუ მაშინაც სახელმწიფო აკეთებდა, ხო? აი ამ კითხვამდე მივდივარ და პრემიერ-მინისტრი თქვენ, გიორგი გახარია, არც ინტერესდებოდით სახელმწიფოდან ეშაულით. იმიტომ რომ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი პრობლემები მქონდა. მაგალითად? უკანონო მოსმენა მიყურება გავრცელებაზე უფრო მნიშვნელოვანი რა არის და პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა რო ირღვევა. იქ სასამართლო არ მაინტერესებსო თქვენ და ვით ინტერესდებოდით? თქვენ ახლა გინდათ ეს ამიხსნათ? თქვენ ახლა გინდათ თქვენ, კაცო? სამწუხაროდ ბატონო, გიორგი მე მიწევს ამის ახსნა. როგორ ახლა თქვენ მეუბნებით რომ თქვენ უნდა მელაპარაკოთ მე მოსმენებზე? მე კაცო, როდესაც მაინც ერთოთი დავასრულო რა. დამასრულებინეთ ერთოთი. ხა უკვე ზღვარს გადიხართ რა. შეხედეთ, ეს ქვეყანა 2012 არ მიიღოთ, მე ხო მაგას არ ვთქვათ მიიღეთ. ეს ქვეყანა 2012 წლის შემდგომ ფაქტია რომ ყოველწლიურად სულ უფრო და უფრო ხდებოდა უკეთესი ადამიანის უფლებების დაცვის კონტექსტში. ეს ფაქტია. ამას არანაირი აღიარება ან თქვენი დათანხმება მე ამაში არ მჭირდება, იმიტომ რომ მე როდესაც ვმუშაობდი, ადამიანები მყავს ნანახი, რომლებიც მოდიოდნენ და ისეთ საშინელებებს ხვებოდნენ, რომელიც მე საერთოდ ვერ წარმომედგინა. რა თქმა უნდა, ეს ქვეყანა იდეალური ვერ გამხდარა ჯერ და ეს პროცესია. მთელი პრობლემა მე რატო გადავდექი, იცით? ყოველწლიურად ეს ქვეყანა თუ ხდებოდა უკეთესი და ჩვენ თუ რაღაცას ვებრძოდით, რაღაც მომენტში ეს ბრძოლა გაჩერდა და ეხლა წავედით უკან. დიდი ბოდიში სავალდებულო პოლიტიკური რეკლამის დროა და გვაჯარიმებენ თუ არ გავუშვით, დავბრუნდებით და დაასრულებთ